კარგ ხმად ვინავს თქვა ვაჟებო, ნათქვამი არ აგურცხვენოდეს. თვალები გეტყვის თუ ჩახედავ, რა ქვია ტკივილს. შენი მაჯებიდან დაწყებული, შენი მხრების გავლით გზა მიყვარს. შირად გაიღიმეთ, დარდები დამალეთ, ფანჯრიდან აფრინეთ ბავშვებით ბუშტები. შენ ხარ ოთახში ჰაერზე მეტი. რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ვტკბები. მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი. შაბათს 19 საათზე გადაცემა ნაწვიმარი ალუბლები. ვისაც ფიქრი აქვს გაყინული, გავთბე ღმერთო. ვის გულშიც ახლა ზღვები ხელავს უწყნარე ურვა, ვინაც არ იცის სად წავიდეს, წასასვლელი უჩვენე ქუჩა. გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო. ეს გადაცემა ნაწვიმარი ალუბლებია. მე კი დიკა სალაყაია ვარ. დღეს განსაკუთრებული სტუმარი ყავს გადაცემაში. ადამიანი, რომელმაც საკუთარი თავის ძიებაში ძალიან დიდი დრო გაიარა, ძალიან გრძელი გზებით იარა და დღეს გიორგი კახიძე მორჩილია. მანამდე კი გიორგი ბუნდოვანი. მე სიამოვნები წარმოგიდგენთ სტუმარს და დარწმუნებული ვარ, რომ მისი ცხოვრება, მისი განვლილი გზები ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი სტუდენტებისთვის და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც წერენ და საკუთარ თავის ძიებაში არიან თითქმის ყოველ დღე. გადაცემა ნაწვიმარი ალუბლები. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი, რომ მობრძანდით ჩვენთან გადაცემაში და ჩაგთვალეთ იმის ღირსად, რომ ნაწვიმარ ალუბლებში თქვენ ყოფილი ყავით ჩვენი სტუმარი. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. სანამ თქვენ შემოქმედებაზე ვისაუბრებდით, თქვენ ქონდათ ძალიან საინტერესო განვლილი წლები შემოქმედებითი თვალსაზრისითაც და იყავით გიორგი ბუნდოვანი. ვინ იყო ეს გიორგი ბუნდოვანი და როგორ დაიწყო მან მოღვაწეობა შემოქმედებაში? გაიხარეთ, ღმერთმა დალოცოს თქვენი გადაცემა. ჯერ ეს ერთი მამა გურამის მიერ უკვე დალოცვილია და ტრამპლინი აღებული არის და ძალიან სასიამოვნოა. ჩემთვის დიდი პატივი არის დღეს აქ ყოფნა, მით უმეტეს რაც მე ეკლესიური ცხოვრებით წავედი, ძალიან იშვიათად თუ ხვდები ხოლმე გადაცემებში, თუმცა ადრე ძალიან განაბირებული ვიყავი. ზოგადად მე თუ რამე გამიკეთებია ხელოვნებაში, ლიტერატურაში, არტში, მე რა თქმა უნდა ამას უმადლი ეხლა ამ გადმოსახედიდან ყველაფერს, მარტო ამას არა, ღმერთს, მაგრამ თუ კი უფრო მიწაზე დავეშვებით, აი მამაჩემი იყო ძალიან ნიჭიერი ხელოვანი, ღმერთმა გაანათლოს მისი სული, იყო უნიჭიერესი პოეტი, პროზაიკოსი, ჭედურობის ოსტატი და აი მამაჩემის ხაზმა იმუშავა, ეთქობა თუ გენეტიკამ ჩემში, როგორც მე ვფიქრობ, იმიტომ რომ აქეთ დედის მხრიდან არავინ არ ყოფილა ხელოვანი და ალბათ აი ეს ძალიან საინტერესო მიმართულება ჰქონდათ მაყურებელს. ვეტყვი რომ YouTube-ზე ეხლაც დევს თქვენი კინოპოეზია, ძალიან სიჩუმის მონაზონი, რაც ჩემთვის რაღაც განსაკუთრებით საინტერესო იყო და როგორ დაიწყეთ ამ ყველაფრის გაკეთება? რამდენი რა საქში იყავით მაშინ, რა აკეთებდით? ლექსების, უნდა ლექსებიდან უნდა ვთქვა, იმიტომ რომ მე ლექსების წერა დავიწყე 6 წლის ასაკიდან. თავიდან мама მისწორებდა ხოლმე, რაღაც შენიშნოს მაძლევდა, იმიტომ мама პროფესიონალი პოეტი იყო და 6 წლის ასაკიდან დავიწყე ლექსების წერა. დღესდღეობით 7000-ზე მეტი ლექსის ავტორი ვარ. და ეს დანარჩენი, რაც შეეხება უფრო აი ესეთ არტ შემოქმედებას, პერფორმანსებს, რა ვიცი, აი სპექტაკლებს და უშუალოდ ფილმების გადაღებას, ეს უკვე წამოვიდა 90-იანი წლებიდან. მანამდე იყო უბრალოდ ლექსების წერა. 90-იანი წლებში მე და ჩემმა მეგობარმა, ასევე ცნობილმა პოეტმა და არტისტმა ზურაბ თველიაშვილმა, რომელიც პოლიტიკიდან გაიცნო საზოგადოებამ და ამჟამად უკვე 10 წელია თითქმის შვედეთში ცხოვრობს, ჩვენ 91 წელს ჩამოვაყალიბეთ ქართულ პოეტთა ორდენი ქრონოფაგები. აი ჩემი ასეთი აქტიური მოღვაწეობა ლიტერატურაში ზურასთან ერთად აი ამ პერიოდში დაიწყო და ეს ორდენი იყო მეორე ოფიციალური ორდენი ცისფერყაწელთა ორდენის შემდეგ. ანუ ჩვენ ჰქონდა ოფიციალური ღერბი, ოფიციალური დროშა, თავშეყრის სალონი, სადაც ორდენი იკრიბებოდა და ჩვენი ორდენი ოფიციალურად დააფუძნა იმ წლებში. ასეთი იყო ლიტერატურთა რესპუბლიკური ცენტრი სოლოლაკში, რომლის ფუძემდებელი და დირექტორი იყო პოეტი სოსო მაჭარაშვილი. აი მაგან დაგვაფუძნა ჩვენ, ანგარიშიც გამიხსნა და დაგვაფინანსა და პირველი კრებული პოეზიის, ქართულ პოეტთა ორდენ ქრონოფაგების კრებული გამოვეცით. აი
მაშინ. სხვათაშორის ჩვენი ღერბი დახატა ძალიან ცნობილი ქართველი მხატვრის ავთო ვარაზის ქალიშვილმა, ლიკა ვარაზმა. Და ეს იყო პერიოდი, როდესაც იყო ფაქტურად უკვე სამოქალაქო ომი. ძალიან თუ პერიოდში გიწოდეთ. არანაირი ინტერნეტი, არანაირი კომუნიკაცია და ჩვენ აი ესეთ ხელის საბეჭდ მანქანაზე ბეჭდავდით მანიფესტს და ვაკრავდით ქალაქის ღირსშესანიშნავ ადგილებში, დიდუბის პანთეონთან, ცისფერ გალერეასთან, უნივერსიტეტის დაფებზე შიგნით რო სტუდენტებს ენახათ და აი ახედან გაგვიცნო საზოგადოებამ. შემდეგ უკვე წამოვიდა აქტიურად, ესე იგი კრებულის გამოშვების შემდეგ უნივერსიტეტის 99-ე ცნობილ აუდიტორიაში პირობებში წამოვიდა ჩვენი საღამოები, პრეზენტაციები და ძალიან დიდი გამოხმაურება მოიპოვა ამ ჩვენმა ორდენმა. შემდეგ შემოვერთა ამ ორდენს სხვა წევრები, შემდეგ გამოვიდა უკვე მეორე კრებული, ახლა ძალიან მოკლედ ყვები გადასხვაფერდა ორდენის შემადგენლობა და გახდა ანომალიური პოეზია, იქ შემოგვიერთა ცნობილი პოეტი დღესდღეისად შოთა იატაშვილი და აი თქვენ კითხვას რომ მივადგეთ გიორგი ბუნდოვანი საიდან. ესე იგი ჩვენ ორდენში ვიყავით სულ ყველა ფსევდონიმები წარმოდგენილი, სულ ყველა აბსოლუტურად ზურას ქონდა ფსევდონიმი ქაოსური, შოთა იატაშვილს ქონდა მეტამორფოზული. და თქვენ ბუნდოვანი რატომ არის? ბუნდოვანი არ ვიცი, ეს რაღაცნაირად ეთყობა მე მაშინ რაღაც ვთვლიდი რომ საზოგადოება ჩემი არ ესმოდა და რაღაც ჩემი გამონათქვამები თუ ჩემი ლექსებიც თუნდაც და ჩემი ტიპაჟი რაღაც ბუნდოვნად აღიქმებოდა საზოგადოებაში, ეს სრულიად მექანიკურად ავირჩიეს ფსევდონიმი. ყველა სასაცილო ფსევდონიმი ის არის. სიტყვა ბუნდოვანის მნიშვნელობა ბევრმა არ იცოდა და მეკითხებოდნენ შენ სვანი ხარ თუ სომეხიო, ამას სასაცილოდ სერიოზულად მეკითხებოდნენ ხოლმე. ბუნდოვანი ძალიან საინტერესო ფსევდონიმია. მარტო მე შემრჩა. არც ერთ ამ პოეტს, ჩემ მეგობარ და კოლეგა პოეტებს ფსევდონიმები არ შერჩა და დარჩნენ თავისი გვარებით. უამრავი კრებულები გამოსცეს და საზოგადოება მე შემრჩა და შემრჩა თითქმის 25 წელი. აი ეს გიორგი ბუნდოვანი. ეხლაც არის ნახე ზუსტად გუშინ Facebook-ზე გიორგი ბუნდოვანი ამ თქვენი ფსევდონიმით გვერდი. ის გვერდი არის კი, ლაიქ გვერდი, ანუ საავტორო გვერდი, ეგ აღარ შევცვალეთ, თორე ჩემ პირადი გვერდი დიდი ხანია შევცვალე და აი 2010 წელს მე ჩამოვაყალიბე ჯგუფი, რომელსაც დავარქვი სახელი სტიგმატი და დავიწყე აი ესეთი მინი არტ ფილმების გადაღება მობილური ტელეფონით, მაშინ კამერაც არ ჰქონდა. დაახლოებით 22 ფილმი გავაკეთე მობილური ტელეფონის გამოყენებით, მე და ჩემმა კოლეგამ, ასევე არტისტმა და პოეტმა მიხეილ გისტმა ერთად შევქმნით ეს ჯგუფი. ნუ ინიციატორი მე ვიყავი, მიშა იყო როგორც გითხრათ, აი წამყვანი ლოკომოტივი არტისტი თვითონ და იდეების ავტორიც და თანაავტორი ძალიან ხშირად და 22 ფილმი შევქმნით, არც კამერა ჰქონდა, არც არაფერი, მაგრამ იმის გამო რომ მობილურით გადაღებულ დაბალ პიქსელიზაციის ფილმებს ეკრანზე ვერ გაშლიდი, ეს გაჩერდა ეს საქმე და დაიდო თაროზე ეს ფილმები. შემდეგ ერთხელ შევა იტალიელმა Facebook მეგობარმა მანანამ გვიყიდა კამერა, გვაჩუკა ძალიან გულში მატყიერო და სამოყარულო პატარა ეს კამერა ესეთი ციფრული და დავიწყე თიბიტი გადაღება და 65 ფილმი გავაკეთე, აი ესეთი ეს ფილმები იყო არაორდინალური, რომელიც არ ჯდებოდა არანაირ კრიტერიუმებში. ჩვენ არანაირ კინო სტანდარტებს არ ვიყენებდით, აი უბრალოდ ჯგუფი გადიოდა სპონტანურად ქალაქში, ვარჩევდით ურბანულ ადგილებს, სადაც იყო ნანგრევები რაღაც შენობების, ფაბრიკების და უშვათ, ან ბუნებაში რაღაც ისეთი სივრცე და ურბანულ გარემოში ყოველგვარი წინასწარ დაწერილი სცენარის გარეშე იქ იწყებდნენ არტისტები ასე სპონტანურად მოქმედებას და შემდეგ ესე იგი ამას რო გადავიღებდი, შემდეგ უკვე კომპიუტერთან, უკვე კომპიუტერიც ჰქონდა მერე და უკვე ასე იგი ვაწყობდი აი ამ კადრებიდან ფილმს. ეხლა თუ იღებთ რამეს? ეხლა აღარაფერი აღარ გადამიღია, ძალიან დიდი ხანია. ხო და ეს 65 ფილმი გავაკეთე 6 საერთაშორისო კინოფესტივალში მივიღე მონაწილეობა მე და ჩემმა ჯგუფმა, არტისტერიუმი რომელიც ყოველ წელს ტარდება თბილისში, ასევე ყაზახეთის საერთაშორისო ფესტივალში კატალოგებში შევედით და ნუ აი მერე მოხდა აი ეს ცვლილება ჩემში. ხო მაგრამ რამ განაპირობა გიორგი ბუნდოვანი უცებ როგორ მიატოვეთ, როგორ შეიძლება ამ აქტიურ ცხოვრებას, ამ ყოლაფერს რასაც აკეთებდით? სიმართლე გითხრათ, ეს ტკივნეული პროცესიც იყო, იმიტომ რომ საზოგადოება, ოჯახი, ნათესავები ყველა მიცნობდა როგორც არტისტს, როგორც პოეტს, როგორც აი რაღაცა ბობოქარის სულის ადამიანს, სულ ამ სფეროში ვტრიალებ და უცბად ხდება ესეთი შემოტრიალება, ეთყობა თავისთავადაც ჟამიც მოვიდა რომ ეთყობა ამოვწურე მე ეს ყველაფერი და 5 წლის წინ, თითქმის 5 წლის წინ მე მაშინ კავკასიურ სახში მუშაობდი ნაირაგელაშვილთან და იქ მოვიდა მაშინ დიაკვანი მამა გურამი ოთხოზორია, ну, чоულებრად მივესალმე, მე მაშინ მიდა ხაზი გაუსვა რომ სხვა რელიგიაში ვიყავი, მე 16 წელი ვიყავი სხვა რელიგიაში, ქრისტიანობაში არ ვიყავი, მაგრამ ფუნდამენტურ რელიგიაში ვიყავი, არავის არ ეგონოს რომელიმე სექტის წარმომადგენელი არ ყოფილა რა რასობის.
ხოდა ბაბაგურა მოვიდა უბრალოდ ჩაულებრივად გავიცანით ერთმანეთ აღმოჩნდა რომ ცხონებულ მამაჩებს ახლოს იცნობდა და მეგობრობდნენ და არ იცოდა ბოლო პერიოდში აღარ ჰქონდათ რაღაც ეს შეხება და რომ გარდაიცვალა რაღაცა ადამიანურად მომეფერა და მე ეს შეხვედრები დავიწყეთ და აი მამაგურამის პიროვნებამ თქვენ კარგად იცნობთ საბედნიეროდ და მისმა ინტელექტმა, მისმა რწმენამ, მისმა სულიერებამ და გამოცდილებამ აი ეს გადატრიალება მოახდინა ჩემში. ეთყობა მომწიფებულიც იყო უკვე, რომ მე რაღაცნაირად აი ეს 25 წლიანი, აი ეს ერთი და იგივე ტრიალი ამ არტში, პოეზიაში, ლიტერატურაში, აი ეს უკვე კაკაფონიაში გადამეზარდა და ეთყობა მომწიფებულიც იყო იქ იმ რელიგიაშიც უკვე ბოლო 6 წელი აღარ ვიყავი აქტიური, რაღაცნაირად ჩამოვშორდი იმ გუნდსაც, ჩემთვის ვაგრძელებდი რაღაცების კითხვას ამ აღმოსავლურ ფილოსოფიაში და რელიგიებში და აი ყველაფერი სიტუაცია იყო მომწიფებული და მამაგურამთან შეხვედრა მე ყველაფერი ამოაყირავა შემიძლია. რომელ ყოფილიყო ეს შეხვედრა ხუთისნებით ალბათ. დღეს სად იქნებოდა? გიორგი ბოტოვანი. ზუსტად ხუთისნება იყო რომ ეს შეხვედრა მომხდარიყო. მე უკვე ამ გადმოსახედიდან ყველაფერს უკავშირებ ხუთისნებას. აი ეს ჭიქა მაგალითად ახლა აი აქ რო დგას და არა აქ ესაც კი ხუთისნებაა. შესაბამისად ჩემი შეხვედრა ასეთ პიროვნებასთან აბსოლუტურად ხუთისნება იყო ალბათ და მე მადლობ უფალს რომ ეს მოხდა რომ მე ამ წარმართობიდან ესე იგი ბოვეკეთს ჭეშმარიტების გზაზე და მადლობის მეტი უფლის მიმართ და ბიტუმეტის ბაბაგურავის მიმართ არაფერი არ მეთქმის დღესდღეობით მეორე წელია უკვე რაც მე უშუალოდ უწმინდესის კურთხევით მორჩილად მაკურთხეს და მე და მამაგურამი ერთად ვსახურობთ და საერთოდ დიაკვანი სანამ იყო იქიდან მოყოლებული სულ ერთად ვარ თორსა სამებაში მსახურობდა მაშინ დავდიოდი და ოღონდ უკვე მრევლად ყოფნა რომ მიდოდა სხვა მოძღვარს მემაბარა იმიტომ რომ დიაკვანს არა აქვს მრევლის ყოლისუფლება რა თქმა უნდა არც აღსარების ჩაბარების და იმის მერე სულ ვართ ერთად დღესდღეობით მისი აი მარჯვენა ხელი ვარ და მის გვერდს მართავ და მაგრამ ეს გიორგი ბუნდოვანი გვერდი ფეისბუქზე საავტორო გვერდი მაინც დავტოვე იმიტომ რომ აი ჩემი შემოქმედება ყოფილი თუ ამჟამინდელი თუ რამეს ვაკეთებ მაინც რომ საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი მიიღოს ანუ ბოლომდე არ მინდა რომ ეს გიორგი ბუდოვანი მოკვდეს. სინამდვილეში ჩემში კი მოკვდა, მაგრამ ნუ რაღაცა რახან საზოგადოება განსაკუთრებული მიმდინარეობა იყო ხელოვნებაში. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო კინოპოეზია, ძალიან საინტერესოა. ეს პოეზია რა არის, იცით? სუ ერთ ორ ფილმში მაქვს ტექსტუალური მხარე გამოყენებული. როგორც წესი, ტექსტს არ ვიყენებდი, უბრალოდ იყო მუსიკა, რაღაცა ექსპერიმენტული მუსიკა გამოყენებული და ეს პოეზია, იმიტომ რომ ჩვენი არტისტები ამ ჯგუფის სულ ყველა პოეტები იყვნენ და იმათი მოქმედებები და იმათი აი ეს შინაგანი იმპულსით გამოწვეული აი ეს სხვადასხვა დინამიური მოქმედებები იყო პოეტურად და შირებული და აი თითქოს კინო ერთ ვაგებდით ლექსებს. სათქმოს ამბარეთ ამბობთ. მინი კინო პერფორმანსებს ვდგავდით, ასე ვთქვათ და სხვადასხვის დიდი გამოხმაურებაც გამოიწვია ამან და წერილებიც დაიწერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან მაინტერესებს, ვინმე გამორჩეული პოეტი ან წერალი თუ ყავთ, ისეთი, ვინც აი ძალიან თქვენი გონიათ, ვისაც გულშემატკივრობთ და ვისაც მრავალჯერ უბრუნდებით, კითხულობთ და რა ვიცი, აი ვის მაინც ვის გამოარჩევდით? Ну, ეს არავისთვის არ არის დასამალი, ვინც მე მიცნობს, ვინც ინტერნეტში ვცეს კარგად იცნობს და გიორგი ბუნდოვანს ჩაწერს, ყველაზე მეც ამ თემაზე ამოუგდებს მასალას. Ну, შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ცხოვრების აი სანამდის ოფიციალურად რელიგიური გავხდებოდი თუნდაც წინა რელიგიაში და მითუმეტეს ახლა სულ ადრე ახალგაზრდობაში ჩემი ცხოვრების რელიგია იყო ტერენტი გრანელი. ასე იგი პირდაპირ ვამბობ რომ ჩემთვის მაშინ უმეცარისთვის ამ სფეროში ბეტნაკლებად უმეცარისი ტერენტი გრანელი იყო ლამის აი ღმერთის დონეზე აყვანილი და 8 წელიწადი ჩემი ცხოვრების მე შევალია ამ სფეროს. მე დარაჯობდი პეტრე პავლეს სასაფლაოზე აღმოვაჩინე და შემდეგ დარაჯობდი მის საფლავს. ვუვლით იმის საფლავს ამ ქვას რომელიც იშლებოდა და მიმქონდა ეს ცემენტი და პერიოდულად ვლესავდი და ვარემონტებდი და ეს ქვა მისი დის ზოზიას დადგმულია ტერენტის გარდაცვალების შემდეგ იყო ზოზიას დადგმული და იქ წერდი ლექსებს ყოველი ჩემი ასვლა და მე ავდიოდი კვირაში 4-5 ჯერ აი თითქმის ყოველ დღე და მარტო საათობით თუმცა იქ ძალიან ბევრი ხალხიც გავიცანი პოეტები ახალგაზრდები ბევრთან დღესაც მეგობრობ და შემოვრჩენ მეგობრებად მაგრამ ძირითადად მარტო და წერდი ლექსებს და როდესაც ლექსებს წერდის, ყველა ლექსი ეძღვნებოდა იქ დაწერილი ბუნებრივად ტერენტი გრანელს. და ეს ციგნი, ტერენტი გრანელის ციგნი, ეს ელიზბა რუბილავას გამოცემული პირველი ციგნი, ცოტა სქელი სრული კრებული, მაშინ აი სამაგიდო ციგნად და აი ლამის აი როგორც დღეს ბიბლიას და სახარებას როგორც კითხულობ ყოველდღიურ და აი ესე მედო, რომ ვიღვიძებდი ტერენტით ვიღვიძებდი. რატომ ასე განსაკუთრებულად გრანელი თქვენთვის? აი პირდაპირ აი მე გძნობდი მაშინ, რომ თითქოს მე აი ჩემში მოხდა თითქოს აი
თითქოს მე ვიყავით ერენტი გრანელი, თუ ჩემი ბედი, ჩემი ხასიათის რაღაც ნაწილი, ძალიან ბევრი მსგავსება ჩემ შინაგან ბუნებას, ჩემ განცდებთან, ჩემ ტკივილებთან. აბსოლუტურად იდენტური, როდესაც მის ცხოვრებას გავეცანი, ლერიალი მონაკი გავიცანი და მის წიგნები ხო გადავღეჭე საერთოდ და აი რა ტყიოდა ტერენტის, რას განიცდიდა, რა უხაროდა, რა წინდა, ხო დაუშვათ ადამიანებისგან, აი ზუსტად იდენტური და ერთ პერიოდში ისე იგი ისეთი სასწაულიც კი მოხდა, რომ ეს ლექსები მე არ გამომიქვეყნები, უბრალოდ ახლა ვიძახი პირველად. ისეთ სასწაულიც კი მოხდა, რომ აი ამ პერიოდში დაახლოებით 35-40 ლექსი და აი თავისთავად დაიწერა ეს ლექსები, რომ წაიკითხოთ, ვერ მიხვდებით ჩემი დაწერილა თუ ტერენტი გრანელის. ანუ ტერენტი იყო ჩემში და ტერენტი წერდა ამ ლექსებს, მაგრამ რა თქმა უნდა, გარსად არ გამომიქვეყნები, იმიტომ რომ ამას ვერ გაიგებს საზოგადოება. საზოგადოება ჩასაფრებულია ხშირად ეგეთი რაღაცები, იქან აი პლაგიატი და ტერენტის პლაგიატი რა შუაშია, მე უბრალოდ აი მაშინ ვიყავი თლიანად მასში, აი ეს ხორცებლა მის განცდებით, მის განცდებით რამოდენიმე შემთხვევა მოხდა იმდენად მისტიური ჩემ ცხოვრებაში, მაშინ იმდენად მისტიური, რამაც საბოლოოდ დამარცხულა, რომ ეს რაღაცა ინკარნაციის თუ რაღაცა მომენტია ალბათ. მადლობა ღმერთს, რომ მე ახლა ჭეშმარიტ რელიგიაში როცა ვარ, ეს სასაცილოდ მივაჩნია ეს ყველა, მაგრამ იმ პერიოდში ჩემთვის ახალგაზრდისთვის, ხო, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამ ლექსებს რო წერდი საფლავზე, ის საფლავის ქვა მოძრაობდა და იმის ქვეშ იყო ესეთი ცოკოლი, ბეტონის ცოკოლი, სიცარიელი. Да икве გადავწერდი ხოლმე მეორე ეგზემპლარად და პირველ ეგზემპლარს ვინახავდი ამ საფლავის ქვეშ. აი რაღაცად მინდოდა რომ აი ეს ჩემი ლექსები იქ შენახულიყო და ეს 8 წლის განმავლობაში რამდენი ლექსი დაგროვა წარმოიდგინე. და როდესაც 97 წელს გავრცელდა ინფორმაცია წერალ ბაშიდელი წერათა კავშირის მიერ რომ ტერენტი რენელი გადასვენდეს. დიახ. დიდუბის პანთეონში რა ხანდა საზოგადოება მოითხოვს და ამას მე სხვადასხვა დროს მოყვები, რაც მე იქ გადავხდა და რამდენი წინააღმდეგობა და კგბ რომ დევნიდა და საფლავს ორჯერ რომ მიწა მივაყარე და ეს ნეშტს რომ არ ვატანდი და არ მიდოდა რომ ხელი ახლო და მთელი საზოგადოება და მთელი უმაღლესები სტუდენტები რომ მედგნენ ხარში და იქ ვაღამებდით და ვათენებდით და ჩვენი წერილებით შევდიოდი ყველა ინსტანციაში, მაშინდელ კულტურის გაყოფილებაში, გურამ ერუქიძესთან ცეკა, ტეკა, კომუ ახალგაზრდა კომუნისტიო თუ ვეჩერნი თბილისი გაზეთები, სადაღარ გეჩნავდით რომ თუ ამ კაცის გადასვენება გინდათ, რომელიც ნატანჯი იყო ცხოვრებაში და ისედაც იყო გაუბედურებელი და საფლავში მაინც მოასვენეთ. მაშინ თუ მაინცე მაინც გადასვენება გინდათ, გადაასვენეთ თაწმინდაზე მისი უახლოესი მეგობრის გალაქტიონის გვერდზე, რა არის მსახურებ და თუ არა დაანებეთ თავი, იმიტომ რომ პეტრე პავლეს სასაფლავო იყო ტერენტი გრანელის ნავსაყუდელი. ის იყო საფლავების პოეტი და ის დადიოდა ყველა სასაფლაოზე, მაგრამ გამორჩეულად უყვარდა პეტრე პავლეს სასაფლაო და მის ლექსებში ეს ფიგურირებს. მის ლექსებში მე აღმოვაჩინე კიდევაც მის ლექსებში რამოდენიმე საფლავის სახელი ფიგურირებს, სადარიან ის ადამიანები დასაფლავებული. ერთ-ერთი ესეთი ოჯახი თვითონ ეკლესიის კედელშია დასაფლავებული და სხვა საფლავების აღმოვაჩინე, რომელსაც ტერენტი ასახელებს თავის ლექსებში. ეს იყო მისი ნავსაყუდელი და პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად სამართლიანად ტერენტი გრანელს მიენიჭა მისტიკოსი პოეტის სულ. ჩვენ ქართველებს ყავს ერთადერთი ჭეშმარიტად მისტიკოსი პოეტი, ეს არის ტერენტი გრანელი. კი ვალერიან გაფრინდაშვილსაც აქვს ძალიან მისტიკური პოეზია, ნაწილობრივ გალაქტიონსაც და ბევრ სხვა პოეტებს, მაგრამ ტერენტი გრანელი არის, აი როგორ გითხრათ, აი ტერენტი გრანელი არ არის მიწიერი პოეტი. ტერენტი გრანელი არის რაღაცა მოვლენა, ზეციდან დაშვებული რაღაცა გალაქტიკა, აი გალაქტიკა გაიხსნა და აი რაღაცა მოხდა ესეთი სასწაული. რა თქმა უნდა, როცა მე ამას ვლაპარაკობ არესმის საზოგადოებას, ახლა მე ფილოლოგი ვარ და ლიტერატურას ვიცნობ პედაგლებად. რა თქმა უნდა, გალაქტიონ ტაბიძე არის პოეზიის მეფე, იმიტომ რომ თვითონ იძახდა პოეზიის მეფეა. მაგრამ ჩემთვის ინდივიდუალურად და მე მაქ ამის თქმის, ჩემთვის ტერენტია მეფე და მე არი გალაქტიონი. ეს ხალხს არ ესმის, მაგრამ ჩემთვის ტერენტი, ჩემს კონსტიტუციაში, ჩემს სულში ესე მოხდა. მე ამას არც ვამტკიცებ, არც არავის ვახვალ თავზე. მე წალენჯიხაში რამდენჯერ უკვე გადასვენების მერე ჩასვლა იქ ჩემი სიტყვით გამოსვლა და იქ ღონისძიება არ ტარდება ფართომასშტაბიანი, ან იუბილე მე ვარ და მიძახონ ბატონ ლერისთან ერთად და სხვა ტერენტის კოლევარებთან ერთად და იქ ძეგლის გახსნაზე 2009 წელს, როდესაც პირველი ძეგლი გაიხსნა, იქ გამოვედი სიტყვი და იქ მე გამოვაცხადე, რომ მე რა ვინა ვარ, საერთოდ მე არ მეკითხება, მაგრამ ტერენტი გრანელი თავისი მარტვილი ცხოვრებით მართლა იმსახურებს წმინდანად შერაცხვას. აი ის იყო ანგელოზებრივი მდგომარეობის პოეტი იყო. ტერენტი გრანელი მოდის სისხლიანი სამარიდან, იქ რომ ის იყოს ქრისტე მეორედ მოსული და რომელიერთი ციტატა გავიხსენო, სადაც მე ტერენტის ნახატები, ეს საზოგადოება არის. არის არც მე. რასაც იცავს ლიტერატურის მუზეუმის ფონდი. მათ გააკეთეს 1-3 წლის წინ ამის გამოფენა. ტერენტის ნახატები, ეს არის სასწაული, ეს არის მისტიკა, ეს არის კოსმოსი. რო ნახოთ მისი ნახატები, ეს საერთოდ ენით აუწერელი, ეს ცალკე სამყაროა საერთოდ და
აი 8 წელი წადი მე შევალია მტერეთი გრანელის ასე ვთქვა და ეს უდიდესი ხვაწლია და მე მე როგორც არ მე გიხდით ბოდიშს იმიტომ რომ აი ტერენტი გრანელის თქვენი ესეთი არ ვიცი ფაქტიურად მისი საფლავის მცველი იყავით მისი შემოხვეტების და რომ აი ეს ჩემთვის უცნობი იყო ეს ხარ თქვენი და ალბათ საზოგადოებისთვის რომ გადაასვენეს რომ გადაასვენეს მაინც ის ჩუმად წაიღეს ჩვენ დავიშალეთ დილის 5 საათზე და 6 საათზე წაიღო მაშინდელი წერილთა კავშირმა ეს ნეშტი და რომ მივედით დილით ადრე 8 საათზე უკვე გადასვენებული დაქვდა და ესე იგი ეს ქვა გაჭრეს შუაზე და ზედა ნაწილი ქვედა ნაწილი სადაც ეწერა არასიცოცხლე არასიკვდილი ეგ წავიდა წალენჯიხაში და სახმუზომის ეზოში არის ახლა სამზარებული და ზედა ნაწილი იქ ეგდო აი ესე ჩემ მე რო ვარემონტებდი აი ეს ნაწილი და ესე იგი სურათი ამოიღეს და ის სურათი ორიგინალი ზოზიას შეკვეთილი სურათი არის ახლა დიდუბის პანთეონში და ხედავთ ეს ქვა ეგდო უსურათო ეგეთივე სურათი შეუკვეთე ჩავაცემეთი და ეს ქვა წამოვიღეს სახში და 10 წელი მეტო სახში 10 საოცარი ისტორია რომელიც არის და ეს იყო მთელი პანთეონი ტერენტის სურათების მისი მშობლების მისი დების მისი წალენჯიხელი მეგობრების და სულ მეტო ერთი ნაჭერი შავი პური ერთი ჭიქა ღვინო წითელი და აი ყველა თარიღს რო აღუნიშნავდი მე და ჩემი მეგობრები და სანთლებს რო უნთებდით და მთელი რელიგია იყო კი მაგას ვიძახი ახლა ბეცინება მაგრამ მართლა ესე იყო აი იწებოდა დღე ტერენტით და თავდებოდა დღე ტერენტით ალბათ იშვეთად შეიძლება მე გამოჯახდი გამოჯახდი და როდესაც ესე იგი ჩემ ოთახში როდესაც ესე იგი ცოლი რომ მოვიყვანე გაგიჟდა ეს გოგო რომ ესე იგი ჩვენ ამ ოთახში უნდა ვიცხოვროთ და შენ აქ საფლავის ქვა გიდევს და შენ შემოგეთ შემდეგ და მე გავიტანე გარაში და ნუ მე მოკლედ მე უკვე ნელა ნელა ჭყალებში ამ ავადმყოფობაც გაბიარა მაგრამ აი ძალიან საინტერესო ისტორია ალბათ იშვიათად გადახდება და იშვიათად შეიძლება ადამიანს გონებრივად სულიერად აი მსგავსი რამ გადახდა 3-4 წლის წინ გავაკეთე იმაში საჯარო ბიბლიოთეკაში დიდი გაფართოებული საღამო ტერედი გრანელის და ყველა ცნობილი პიროვნება და მისი მკვლევარები მონაწილეობდნენ და ნუ რა ვიცი ახლა აი ესეთი პერიოდი იყო კი ტერედი კარგით ახლა როგორ ცხოვრობს გიორგი კახიანი კახიძე უკვე იშვიათად წერ ლექსებს მაგრამ წერ უფრო ქრისტიანული აი რელიგიური ქრისტიანული მართლმადებლური ხასიათის ლექსებს სხვანაირად აღარც მეწერება. აღარც მეწერება ეს რაღაც ეტაპი დასრულდა ეტყობა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ლექსები ყველა შენახული მაქვს დევს ინტერნეტში, ხუთი კრებული მაქვს გამოშვებული, აი მეგობრებთან თანაავტორობით ქრონოფაგები და დაწყებული და შემდეგ პირადი კრებულებიც კავკასიურმა სახმა სამი კრებული გამომიცა. და რა ვიცი, მოკლედ ძალიან აქტიური ფაზა დასრულდა ჩემ ცხოვრებაში, მართლმადებლობაში მოსვლა. თუმცა მე როგორც შორიდან მომზირალი ადამიანი, ხედავ რომ ძალიან ისეთი თბილი და სხვა გზა გაქვთ ცხოვრების. თქვენ და мама გურამი და თქვენი შეხვედრა მრევლთან და ხალხთან და საზოგადოებასთან, როგორც სიყვარულით ხვდებიან და როგორც ყველას უნდა რომ თქვენთან მოვიდნენ, მოგეფერონ და ძალიან დიდია მე მგონი ეს ურება პირველ რიგში ბამაგურამი არის აი მართლა უნიკალური ადამიანი ამ ხრივ იმხელა სიყვარულის დამტევი და ამ სიყვარულის გამცემი და იმხელა თავგანწირვის და აი საკუთარი მე რო ფაქტურად მისთვის აღარ არსებობს და დღის დაღამის ნებისმიერ წუთს სათარი რომ ყველას აღმოუჩინოს და ხმარება რანაირი სახითაც ის არ უნდა იყოს და რაც შეუძლია და რა თქმა უნდა მამაგურამის და ალბათ მე ის ფაქტორიც მოქმედებს რომ მეტნაკლებად საზოგადოებას ახსოვს შედარებით უფრო უბრალოდაობას ალბათ მეტად ჩემია ეს ხელოვნებისადმი დამოკიდებულება იგივე გრანელის და რაღაცები ხუიციან თუ ინტერნეტიდან ზოგი პირადად ვიცნობ ზოგი რაღაცა და ეხლა მე ერთი ჩვეულებრივი ცოდვებით სავსე ადამიანი ვარ და ჩემი სათოხარი უნდა ვთოხნო ამ ცოდვების ხრივ მაგრამ ეს პირადია და ღმერთთან გაჩენ ურთიერთობა და ღმერთთან ამბობ ახსარებას პირველ რიგში ხო მაგრამ აი ეს მეორე მხარე მიწური მხარე ეთქობა ეს განაპირობა ამად რომ ხალხს მართლა ხალხისგან გძნობ ამ სითბოს და მე ვცდილობ რომ რამე საშუალებით სხვებსაც დავეხმარო და უშათ მართავ ინტერნეტში უკვე кайხანია საქველმოქმედო გვერდს და ვინმე გაჭირებულს თუ ახალ ხალხს თქვენი მრევლის ბავშვთან დაკავშირებით მახსოვს ძალიან დიდი დახმარება გაიწია ვისაც დავეხმარეთ ახლა ეს სალაპარაკო არ არის უბრალოდ ეს ჩოულებრივი ქრისტიანის არა მორჩილის არა ღვთის არა ვინმე წინამძღვრის ეს არის ჩოულებრივი ქრისტიანული ცხოვრების ატრიბუტი მოვალეობა ქრისტიანის რომ სხვას დაეხმაროს საკუთარ თავზე ნაკლებად იფიქროს და სხვისი ტკივილით და სხვისი სიხარულით იცხოვროს ეს არის ჩოულებრივი ამბავი ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთი კითხვა მინდა დაკისვათ თქვენი გამოსვლა შეხვედრა მოხუცთა თავშესაფარში მოხუცებთან და თქვენ იქ თქვენს დედაზე გაიხსენეთ რომ ძალიან
ბევრი წლების განმავლობაში დედა თქვენი მიდიოდა ყურადღებას აქცევდა ამოხოცთა თავშესაფარს და თუმცა ეხლა ვერ ახერხებს მისი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და რაც ჩემთვის ძალიან სენტიმენტალურია მოხუცმა რომელიც ეხლა ბინადარი იყო იქ თავშესაფრის გაიხსენა და მას დედა თქვენი გაახსენდა მე ხა სტანში მზარავს ამ ისტორიის გახსენებაზე მინდა მოგვიყვეთ მის განსაკუთრებულობაზე სხვადასხვა იქ მე ფოტოები რო გადავიღე მე დედას ვაჩვენე და დედასაც გაახსენდა ეს ქალბატონი კადრში მოყვა ეს ქალბატონი და ну деда ჩემი ხა деда ჩემი არის მეცნიერი ფიზიკა მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორია деда ჩემი ჩამოყალიბდა ფიზიკოსად და ფიზიკოსად ასე ვთქვათ გაიზარდა ფიზიკოსად ცნობილი აკადემიკოსის ელექტერ ადრორიკაშვილის ხელში ფიზიკის ინსტიტუტში მუშაობდა 25 წელი ბატონი ელექტერის მეთაურობით რამდენი ნაშრომია გამოქვეყნებული და რამდენი სკოლის სახელმძღვანელოს თუ მაგალესი სახელმძღვანელოს ავტორი და თანაავტორია მაგას ვინ მოსწulis შემდეგ ბოლო 25 წელი კიდე მუშაობდა 20 წელი პუშკინის ინსტიტუტში, რომელიც მე დავამთავრე მაშინდელ პუშკინის ინსტიტუტში ფიზიკის კათედრის გამგედ. Ну, დედაჩემს ყავს უამრავი თაობა აღზრდილი და აი, იმიტომ კი არა, რომ დედაჩები აი, მიდა პიდაპირ თქვა, რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც სიკეთის მეტი მართლა არაფერი დაუთესია. და ამ აქტიურ ცხოვრებასთან ერთად მაინც მოხუცებზე და თავშესაფრებზე ფიქრობდა როგორც ჩანს. ათეისტურ პერიოდში, ახლა დედაჩი მორწმუნე და ეკლესიური არასოდეს არ იყო, მაგრამ მე ბევრს ვიცნობ ესეთ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ დადიან ეკლესიაში და არიან ქრისტიანები თავისი არსით და ბევრს ვიცნობ ისე რომელიც მუხლებს იტყავებს ეკლესიაში სიარულით, მაგრამ ეკლესიის გარეთ შეიძლება საწინააღმდეგოს აკეთებს. და დედაჩემმა ესე იგი რაღაცნაირად მაშინ ჩვენ პლეხანოზე ცხოვრობდით და რაღაცნაირად აი აღმოაჩინა რომ არსებობს თემკაზე ესეთი მოხუცთა სახლი და მისი მოთხოვნა შინაგანი მოთხოვნილება იყო ეთყობა რომ დაიწყო მოხუცთა სახლში სიარული და იქ მაშინ მე დამავიწყდა ახლა მახსენდა იქ მიყავდა მსახიობები ვისაც აი რაღაცნაირად გაეცნობოდა ვიღაცების საშუალებით რაღაც საღამოებსაც აწყობდა ხოლმე თვითონაც მითხრა შემდეგ სახში რომ ესაუბრე რომ იქ ვიყავით და ну იქ ძალიან უყვარდათ იმ პერიოდის ახლა ბევრი ცოცხალი აღარ არის რა თქმა უნდა წლები დავიდა და მის ეს გზაზე დაიგებული სიკეთე დღემდე ახსოვთ ეს არის ალბათ რა ვიცი ძალიან დიდი ბედნიერება რომ აი წლების წინ გაკეთებული ეს უანგარო დავკუთხით რომ ესეთი დედის შვილი ვარ ნამდვილად და ცალკე მამაჩემის მხრიდანაც იმიტომ რომ აი მამაჩემი ხო გითხარით დასაწყისში აი ესეთ ხელოვნების ამბავში მეტრი იყო ჩემთვის პირადად ძალიან დიდი მადლობა. სანამ შემოქმედებას გაგვაცნობდეთ, მინდა რჩევის სახით, ჩვენი მაყურებელიც განსაკუთრებული, ალბათ სტუდენტები, ის ადამიანები, რომლებსაც პოეზია აინტერესებთ, ხელოვნება აინტერესებთ და შეიძლება ჩვენი მაყურებლებიდან ზოგიერთები ახლა საკუთარი თავის ძიებაში არიან, როგორც თქვენი ყავით, ასეთი დაუღალავი შემოქმედების პარალელურად სულიერ ძიებებში. რა რჩევას მისცემდით? რა გზას უნდა დაადგნენ, სწორი გზა როგორ უნდა აირჩიონ თავშესაფარი სულიერი და პოეტური სად შეიძლება მათ ეწებონ? სამწუხაროდ 2000-იანი წლების დასაწყისიდან მოყოლებული და ეს თაობა 2000-იანელების თაობა განსხვავებით ჩვენგან, ჩვენ 90-იანელების გვეძახიან და მithubet ეს ჩვენ შობლებზე აღარა მაგლაპარაკი. ეს თაობა ამოვარდნილი აღმოჩნდა და რაღაცნაირად სულ სხვა რეალობაში აღმოჩნდა. ამ პერიოდში შემოვიდა სულ სხვა ღირებულებები, ღირებულებების გადაფასება მოხდა რაღაც რა გაუფერულდა ყველაფერი ის რითიც ჩვენ ცხოვრობდით, რითიც ჩვენი მშობლები ცხოვრობდნენ, აღარ ფასობს. აღარ ფასობს სამწუხაროდ აღარც კაცობა, აღარც ქალაქელობა, აღარც განათლება, აღარც რაღაც ოჯახური ტრადიციები, აღარც ქართველობა, პატრიოტიზმი შეიძლება დასაცინიც გახდეს ვიღაცისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აღარ ლაპარაკობ იმაზე რომ დაუშვათ დღეს რომ ახალგაზრდა თინეიჯერი ასე ვთქვათ რომ აქტიური ეკლესიური ცხოვრების ცხოვრება მადლობა ღმერთს რეგეთებიც არიან რა თქმა უნდა და საკმაოდ ბევრი მაგრამ ხო გეუბნებთ აი ეს თაობა არის ცოტა განზარცული სულიერად აი ყველა კუთხით რო შევხედოთ ეს აშკარად იგრძნობა და ის ნაკადი ადამიანებისა ახალგაზრდა ადამიანების რომლებიც უმაღლესებში სწავლობენ და მოწყურებული არიან სწავლას ისინი მიმაჩნია რომ გადარჩენილები არიან ამ ხრივ მაინც თორემ აი ნახეთ რა ხდება ქალაქში რომ ნიცისქვეშა გადასასვლელებში რო ჩახვალთ აი ეს ახალგაზრდები ზიან უკრავენ მათხოვრობენ ებიტო კი არ ვიცახე რომ მათხოვრობა мама გაბრიელის ხაკობდა მაგ კუთხით არ ვიძახი უბრალოდ აი თავისი არარეალიზებულობა არიციან მათ არ აყავთ მიმხედავი თითქოს შეხედავ ან შობელი არ აყავს ან პატრონი არ აყავს ესეთი აზრიც კი გაგიჩნდება მაგრამ აი
სულ სხვანაირი ცხოვრების დინებით ცხოვრობენ და აი ხა ეს უნივერსიტეტია საკმაოდ ცნობილი და აქ ახალგაზრდები ხო სწავლობენ და მე ახლა ამ გადმოსახედიდან რა შემიძლია უთხრა თუ კი მე სხვა რელიგიაში ვიყავი და ბევრს კითხულობდი სხვადასხვა აღმოსავლურ რელიგიებს მე ამით რა თქმა უნდა ცოდნა შევიძინე და გამოცდილება რა თქმა უნდა ეს კარგია საერთო მსოფლმხედველობის ჩამოსაყალიბებლად მაგრამ ერთი რამე მინდა იცოდნენ და мама გურამსაც რამხელა გზა აქვს გავლილი და თქვენ მასეც გადაცემაში ილაპარაკა მან და ყველგან არც მალავს რომ ამჟამად იცოდნენ რომ მართლმადიდებლობის გარდა სხვა რელიგიას ნუ ამოირჩევენ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ჭეშმარიტი რელიგია. მე ამას არ ვქადაგებ, მე ამას არ პროპაგანდას კი არ ვიცი, მე ამას საკუთარ ტყავზე, საკუთარი სულის გრადაციებზე დავრწმუნდი, რაც აქ მოვედი, რომ აი სად ვიყავი და სად მოვედი, ხო? და რაც შეეხება ხელოვნებას, თუნდაც ლიტერატურას და ხელოვნების სხვა დარგებს, აი ისე ვიჩემ ნათქვამს დაუბრუნდები. თუ ხელოვნებას გაიხდი ბჭყალებში როგორც რელიგიას, ანუ შენ მას კი არ იმსახურებს შენ ემსახურები და ამ ხელოვნებას აკეთებ არასაკუთარი თავისთვის არამედ ხალხისთვის რომელმაც საბოლოო ჯამში უნდა შეაფასონეს და შენი შემფასებელი ყოველთვის საზოგადოება არის ხო მაშინ რა თქმა უნდა შენ სწორ გზაზე გეხარ და შენი არჩევანი სწორია რომელი დარგიც არ უნდა იყოს ხელოვნების შენ მთლიანად უნდა მიეცე აი როგორც ქრისტიანი მთლიანად უნდა მიეცეს მოყვას და მოყვას ის მსახურება არის ქრისტიანობა ისე არის აი ჩემთვის პირადად ხელოვნების მიმართ დამოკიდებულება შენ უნდა მიეცე მთლიანად და შენ უნდა იყო ამაში მთლიანად ჩაფლული და მაშინ გამოიღებს ნაყოფს. ისევე გამოიღებს შენი ქრისტიანობა ნაყოფს, როდესაც შემთლიანად გამცემი იქნები და არა მიმღები. და მე მინდა ურჩიო ახალგაზრდებს, რომ სწორ გზას დაადგნენ და რა შეიძლება მეტი იმუშაონ საკუთარ თავზე. განათლება კარგია, რა თქმა უნდა, ციგნები უნდა იკითხონ. დღეს სამწუხაროდ ციგნი კარგავს თავის ძალას, კარგავს პოპულარობას, ყველაფერი ინტერნეტშია და ყველაფერი კომპიუტერშია, მაგრამ ვიცოდნენ, რომ ციგნს ვერაფერი ვერ შეცვლის, აი ციგს რო გადაშლი, აი ციგს თავისი ფურცლის სუნს თუნდაც აი ძველი ციგნი გადამიშე და შიგნით ციგნის ჩირჩილი თუ შეგიმჩირვეთ რომ დაძრება აი ისაც ჟარგოს ვიხმარ იმასაც თავის მუღამი აქვს ხო აი ციგნის სუ სხვა ფენომენია და ციგს ნუ დაივიწყებენ სახარება უნდა იკითხოთ ციგნით ეკლესიებში რატო არ იკითხება პლანშეტებიდან სახარება რა არ აქვთ ხუდულებს პლანშეტები დაუშვათ ან კომპიუტერის დადგმა არ შეუძლიათ იგივე ტექსტი იქნება მაგრამ გამოაქვთ სახარება გამოაქვთ ის არის საწინასწარმეტყველოები ხო და საბოციკულო და კითხულობენ ციგნიდან ეს იმის ნიშანია და ეს ჩვენ მოგვიწოდებს იმისკენ რომ ციგნი არ დავივიწყოთ ძალიან დიდი მადლობა ეს არის ჩემი რჩევა ძალიან დიდი მადლობა და თუ შეიძლება ძალიან საინტერესო საუბრის შემდეგ თქვენი შემოქმედებაც გავაცნო ჩვენს მაყურებელს ხო ეხლა მე სპეციალურად ძველი ლექსები არ წამოვიღე ეხლა საზოგადოება იმ ჩემ ძველ შემოქმედებას კარგად იცნობს იმ ბუნტარულს იმ ბობოკარს და ჩემთვისაც უკვე იგი ნაკლებად საინტერესო არის მაგრამ აი ერთორლექს წავიკითხავ ცოტათი თითქოს არა რელიგიურს თუმცა ბოლო პერიოდის არის და ერთორლექსაც უფრო ეს მართლმადიდებლობა სიამოვნებით ისმენთ საკრალური სინერგია დიახ ფერთა კვეთა სხივთა დაშლა და ჰაერთა ჰერალდიკა ერთადერთი ფიქრთა წაშლა მონაფერი ეგზოტიკა არნახული დანახულით დანალექი სიო შთება ჩუმი ჩქამი, ჩამი ჩუმით, ნაკადულთა სარკეს წდება. იგვირისტებს მეწამულად დაკოკრილი ის სევდა. მე მით ვტკბები, მით ვივსები, მიქარწყლდება მრუმე ელდა და ფიფქებით ნაფეთქები, თეთრად კრული ზვავის ზარი, ორგვა ფორთვით გადაფარავს დამეხშობა ხედვის კარი. სად სათუდად ისუსება შორ ხანძრების მწველი კერა, სად სალმუნად მეფერება ამორძალთა მფრთხალი მზერა. იქ მივიწევ პოეზიით ვაფსალმუნებს სულის ხრიოქს, მემსგავსები ასკეზაში გამობრძმედი მაშურავ ინოქს და პეპლების და ნექტრების ჟრიამულში ვნათლავთ კივინს ჩემი განცდა მწუხარება ზეცისაკენ კრძალვით ივლის ტკბილ ფუტკრების ზუზუნია ზანზარია სალკლდეების მენატრება ჰარმონია სხივთ მონაფერ სახეების ცრემთა ნამივით ცუნამი თვალებიდან მორწყავს ფრესკებს მე კი ერთი უმეცარი შემოგწირავ ამ კნინ ლექსებს ძალიან დიდი მადლობა ამ სიცივემ ტეხა მწყვიტა მაგრამ ვუძლებ როგორც დრიტა ვით ენძელა თოვლის ქოხში გავეხვიე ძირძველ ნოხში დავიფარე საბნათ ხველა ქალამნებად ცისარტყელა და ამ სენმა ლუკმად მკუნიტა
ლავაც უძლებ როგორც დრიტა, როგორც კენტი მიწის თაგვით მებით წოდვებს ისევ დაუგვი, გამისხლტება ხელთ იმედი, შემოძახებს სათხარ დედი, უცაბედად ჩდება სხივი, ვიკრიბები როგორც მძივი და ფანტელებს აჩენს ლოცვა, სულ სამართლებს ფსკნილზე ცოცვა, სულ ამაო ჯახირია, არსებობა ნახირია, გამოთბება ძვლებშიც მალე, შემეწია თავიღალი. აი მე რალამაზია, ძალიან ლამაზია. აი ეს ლექსი მამაგურავს ძალიან მოწონს და სადაც ვარ თხოვნის უნდა მაკითხებს და მართლაც ისეთი საეტაპო, აი ბოლო პერიოდის ესე იგი აი მართლმადებლური ქრისტიანული პოეზიის იმაში მართლა საეტაპო გამოდგა. შარშან წითელ პარასკევს ყველაზე მძიმე დღეა ქრისტიანებმა, მძიმე მარხვა და გლოვის დღე არის უფლისი. და ამიტომ ეს ლექსი დაიწერა აი ამ დღეს, როდესაც წყალზე და პურზე ვარტხულნე ქრისტიანები, ვისაც შეგვიძლია რა თქმა უნდა და ნუ რაც გამიცადე ის დავწერე. განსაკუთრებული განცდა. მე ვარ ჯალათი მათრახით ხელში. ესმე გაგეცი, ესმე გაკყიდე. მე ვარ იუდაც, მე ვარ პილატეც. იმ რომაელთა სისხლიც ჩემშია, იმ მღვდელთავართა ჯიშიც ჩემშია. სულს ვერაფერი ვეღარ მინათებს. ფარისევალთა ფლიდი ხითხითიც, ვინც იოანეს თავი მოხკვეთა, ვინც განგიკითხა და შეურაცხო, ყველა იმათი ცოდვაც ჩემშია. ყველა სამშჭვალი მე გივნე ხორცში, მახვილით ფერდიც მე განგიგმირე, მე ვდევნე ყველა შენი მოწაფე, მე ჩამოგაცვი ეკალიც თავზე, ჩემზია ყველა სიმძიმე მათი, ვარ ჯოჯოხეთით პირთამდე სავსე. მე ვარ ჯალათი მათრახით ხელში, მე ვარ მფლეთავი შენი ხორცისა და ვერ შემსმენი შენი სიტყვისა. მე ვერ გიცანი, ვერ შეგიცანი, ვერ აღვასრულე ვერცერთი მცნება, ვერ გიერდგულე, ვერ გემსახურე წყალს გავატანე ღვთიური ნება. ბევრჯერ დაგცინე, ბევრჯერ დაგნერწყვე და რაოდენჯერ გაგარტყი ხელი, არც შევინანე, არც გავიაზრე, რომ შენ უფალიყავი, ელი. ორა მძიმე ახლა წუხილი, რა უაზროა უშენოდ შთენა, რომ 2000 წელზე მეტია, რაც განუწყვეტლივ გეძებ და ვღელავ, მაგრამ მე ვიცი ერთი სიმართლე. ერთი სიმშვიდე, ერთი სიწრფელე, შენ ჩემთვის ლოცვა ღმერთს შეავედრე და დაითმინე ჩემგან ყოველი, ყველა სინაგვე, ყველა სიგველე. ყველა ჯალათი შენ მოსპე ჩემში, მოსპე პილატეც, მოსპე იუდათ, შენ მაცხოვარო მოთმენით მზიდავ, მაინც გიყვარვარ შენი ჯვარცმელი. მე კი ცრემლთ ნაცვლად დღეს მომდის სისხლი, სისხლი უწონათ შვების აღმთქმელი. დღეს ის მახვილიც ჩემშია უკვე, დღეს ის სამშვალნიც ხელფეხს მიკვეთავს, დამოტევების და შეწყალების ულევ ვედრებით ვემხობი ბიწად, შენს ნატერფალებს ვეძებ ტალახში, ო იეშუა, მხოლოდ დღეს გიცა. აი მთელი ჩვენი მართლმადიდებლების განვილი გზებია თავისი ტკივილებით, ცოდვებით და მეც ძალიან ამტკივდა ხა ჩვენი ლექსი. ამას მე ვფიქრობ ამას ხელოვნურად ვერ დაწერ. ნუ მე ამას იმათ კი ვამპარავთ რაღაც ტკივილიანი განდია და ეს ლექსიც აი სადაა სისხლი ბროლისფერ თოვლის. მასწავლე როგორ გაგითავისო, მასწავლე როგორ შეგისისხორცო, როგორ განგიღო კარნის სულისა, ცათამყრობელო, ქვესკნელთ მძლეველო, შენ მასწავლელო სინანულისა. არსით სპეტაკო ცისკრის ლერწამო, გზაო გოლგოთის გეზო ვარსკვლავთა, იმ ბეთლემიდან ბაგით მოსულო, ნაყოფო ღმერთის ჭირნა ხულისა. სისხლის შადრევნებს მოაგდ განწმენდა, შენს ფერთთა ტეხვას რომ მოხყოლია, რომ კრეცაბმელის გადახსნისათვის, მოდგმათა მოდგმის გამოხსნისათვის, მარიამს ეს ყრმა თურმე ხოლია. ესოდენ გვემა ჩეხვა წამება დასაბამიდან რაბით ანგდევდა, გამოგვისყიდე ხორცით და სისხლით, მაგრამ სადაა ჩვენი პასუხი, ჩვენი ქეთთახრა, ჩვენი მოქცევა? კვლავ და კვლავ გტკეპნით რისხვით თუ წიხლით, შურით თუ ღვარძლით, აზრით თუ ფიქრით, ამ გულში ლახურად სამშჭვალნი შენნი, მინდა ჩამესონ, იქნებ განმეხსნეს, იქნებ მეტკინოს, იქნებ ვიწივლო, იქნებ გლოვაში ამოვიზარდო ვით ვულკანიდან ახალი კლდენი. დაფოლოს კითხავ მეუფევ ყოვლის, სადაა სისხლი ბროლისფერ თოვლის, სადაა ცრემლი ცისარტყელების, შენი ნაგვემი მზრალი ხელების, შენი ნაფლეთი გულიდან ლოცვის, ჩემი ცოდვების ულმობლად ხოცვის. კვლავ შეგიმოსავ, კვლავ შეგირდები, რამდენჯერ ავდგე ვარდნილი მძიმედ, მაგ ჭრილობების შემყურე მარად, მაგ სასწაულთა მრიცხველი მარად, და დრო და ჟამის მიღმა არსობით, დაუსრულებლად მოდის აღდგომა, შენთან ყოფობით, შენთან მსგავსობით. ძალიან დიდი მადლობა. ამოიფურჩქნა, ამოიფრქვა მზეებრეს სუნთქვა, სხივთ მონაფენით გაზაფხულმა აწვიმა ლოცვა,
ქარების ამბორს, დამაქცევარს, მაგრამ ვნებიანს მე მირჩევნია იაგუნთა გმირული ხოცვა. მე უდარაჯე ბრახანია ტყვეთ შენი სითბოს, სითბოს და სევდას მიმოქარგულს ქსოვნის კედლებზე და შემოვდივარ მუხლ მოყრილი მონაზონივით და ვიხატები ფრესკებივით შენს კრთალ ხელებზე. სად ყვამლის ტევრში, სად მოქანცულ მკვდარ მიმოზებში დაკარგავ მრავლად იავარქნილ უმანკოებას. პილიგრიმს გავარ გადასერილს დანთქმულს ქვესკნელად, ღვიმის სიცივეს, სიმარტოვეს, ცვეთილ დროებას, ხანდაზმულ ყოფას, ქეთს მომუხრის აზარ კივილში, მე კენტად გეტრფი ამ ლექსების იდუმალ თრთოლვით, ეს მარტიც კვდება უსაშუალოდ დამზრალი ქროლვით, ეს ფიქრიც იწვის საუკუნოდ მარტვილ სინდისში. აყვავილდება, ამოსკდება მზეებრეს სუნთქვაც, ცისარტყელებად გაზაფხული ლოცვებით მოწვიმს, ქარების ამბურს, დამაქცევარს, სატრფოთა ხვედრის, მე შევადარე იაგუნთა ათასფერ ქორწილს. გადაცემა ნაწვიმარი ალუბლები. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგწანდით, მოგვიყევით თქვენზე, წაგვიკითხეთ თქვენი შემოქმედებიდან. მე მინდა თქვენის ნებართვით მაყურებელს ვუთხარ, რომ ჩვენი გადაცემის შემდეგ, თუ შესაძლებელი იქნება და თქვენი სურვილიც იქნება, გაუშვათ თქვენი კინოპოეზიიდან სიჩუმის მონაზონი. ორიოდე სიტყვით თუ სურვილი გექნებათ, რომ აუცილებლად მაგ ფილმზე უნდა ითქვას, რომ ეს არის ერთადერთი ფილმი, რომელიც მე პროფესიონალური კამერით გადავიღე, იმიტომ რომ კავკასიურმა სახმა დამეხმარა ამაში ტექნიკით და მონტაჟითაც და ეს ფილმი, მაგ ფილმში თამაშობს თავარ და ერთადერთ როლს პოეტი ბიშო დადიანი, უნიჭიერესი პოეტი, ჩემი მეგობარი, ახალგაზრდა მეგობარი და კოლეგა და ეს ფილმი აწყობილი არის მიშას ლექსზე. მიშას ბიშოს ერთ-ერთ ლექსზე და ძალიან შთამბეჭდავად ითამაშა ამ ფილმში და მე პირადად აი ეს ფილმი ბოლო პერიოდში გადაღებული ფილმია, როცა მე თითქმის უკვე ვანებებდი თავს და ჯგუფის სტიგმატი თითქმის დაშლილი იყო და აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნამუშევარი გამოვიდა. მადლობა კავკასიურ სახს და ბიშო დადიანს ამის. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა გიორგი გემშვიდობებით. დროებით, იცოცხლე. თქვენ კი ჩემოძირფასო ტელემაყურებლებო, დარჩი ჩვენთან. ეს იყო გადაცემა ნაწიმარი ალუბლები, მე დიკა სალაყაია ვიყავი. ზუსტად ერთი კვირით მომავალ შაბათ თამდე გემშვიდობებით. იყავით და უყურეთ ჩვენს ეთერში ფილმს სიჩუმის მონაზონი. დროებით. გადაცემა ნაწვიმარი ალუბლები. სადღაც კი არა, ჩემს ღამეშია. უკაცრიელი ხეების სევდა. გადაფარული თოვლის სინაზე ჩემ ფიქრით და ზამთრის სითეთრით
თითქოს ოდესმე აქ ჩავიარე. Самудамуто дамимахсора როგორც სურათმა გარდასვლილი მეგობრის გვერდით. Я чеми сисхлия. Ам гамофитул сичумеши, шублс ром мисвелс. Сулс мибрунепс, мафориакепс. Там акцнобинепс, ром варцоцхали.
ჩემი სისხლია დარდი კი არა. ყველა ფიქრიდან რომ მოჟონავს. ზარღვებს მიტოკებს. და ამ დროს თითქოს მთელი ქვეყანა მიჩანს თვალებში. ვიღაც კი არა, მე ვარ ეს კარი. და ვისაც უნდა, ყველა შემოდის. ხოლო დიდი ხნით შიგნით ვერ ძლებენ. ვინც კი არა თქვენ ხართ ეს გული კარგ ხმად ვინავს თქვათ ვაჟებო ნათქვამი არა გურცხვენოდეს თვალები გეტყვის თუ ჩახედავ, რა ქვია ტკივილს. შენი მაჯებიდან დაწყებული, შენი მხრების გავლით გზა მიყვარს. ხშირად გაიღიმეთ, დარდები დამალეთ, ფანჯრიდან აფრინეთ ბავშვებით ბუშტები. შენ ხარ ოთახში ჰაერზე მეტი. რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ტკბები. მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი. შაბათს 19 საათზე გადაცემა ნაწვიმარი ალუბლები.